მოგესალმებით, აი ასეთი ლამაზი გარემოდან გიერთდებით, მე გიერთდებით სოფელი ქსოვრისიდან, სადაც როგორც აღნიშნეთ ახალგაზრდა წყვილმა პატარა ბავშვებისთვის შექმნა ეს სივრცე, რომ მათ ასწავლოს, ესე ვთქვათ, როგორ უნდა მოიქცეთ ფუტკრებთან მიმართებით. ზოგადად ეს დარგი, სოფლის მეურნეობის ეს დარგი ძალიან პოპულარულია ჩვენ ქვეყანაში ისტორიულად და ძალიან მნიშვნელოვანია ახალი თაობისთვის მისი შესწავლა და ეს სივრცე სახელწოდებით ჩვენთან სწორედ ამისთვის არის შექმნილი. ჩემთან ერთად იმყოფება ქეთი, რომელიც უფრო მეც გვესაუბრება, ესე ვთქვათ, რა გზის გავლა უწევთ ბავშვებს თქვენთან მოსულებს. მოგესალმები ნინა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ჩვენი საქმიანობით. დღეს ჩვენ ვატარებთ მეფუტკრეობის გაკვეთილებს პატარებისთვის, რომელიც პირველია საქართველოში. ამ გაკვეთილის მიზანია სოფლის მეურნეობის, ზოგადად სოფლის ცხოვრების პოპულარიზაცია საქართველოში და ასევე ამ გაკვეთილების საშუალებით და შემეცნებითი შეხვედრების საშუალებით ბავშვები უმეგობრდებიან ბუნებას, უახლოვდებიან, ასევე გვაქვს ჩვენ ამ გაკვეთილზე თეორიული და პრაქტიკული ნაწილისგან შედგება. თეორიულ ნაწილში ბავშვებს ვესაუბრებით მათთვის გასაგებენაზე, როგორ გავუფრთხილდეთ ფუტკრებს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საოცარი მწერი. ეს სივრცე ზუსტად ამისთვის არის, ხომ, განკუთვნილი, როგორც ხედავთ მაყურებელს, რომ აუხსნათ. აი, წარმოდგენილია სხვადასხვა ესე თქვა ფუტკრის მულიაჟი, რომ შეუძლიათ უფრო კარგად გაიცნონ ეს მწერი, ხო? დიახ, ბავშვებს ასევე არტ-თერაპიის საათი აქვს ჩართული, რომ არ დაიღალონ და მათთვის სახალისო და საინტერესო იყო. გვაქვს გამოსაჭრელები, გასაფერადებლები, ასევე სხვადასხვა აგროაქტივობები, ქოთნებში ჩითილებს ვარგვეონებ და ასე შემდეგ. ვიდრე პრაქტიკულ ნაწილზე გადავალთ, მინდა გაჩვენოთ აი ესეთი სერტიფიკატები. ვანახოთ ჩვენს მაყურებელს. ძალიან ლამაზია. რომელიც გადაეცემათ სტაზე იმოთ ბოლოს და ძალიან უხარიათ ჩვენს პატარებს და მათთან ერთად ჩვენსა შობლებსაც. ხოი, როგორც ხედავ, გასაფერადებლებიც აქვს. აბა, როგორ მოგწონს ეს სივრცე, ალექსანდრე? მე ძალიან მომწონს ეს სივრცე. თანაც ძალიან ვერთობით გასართობები აქვს. შეგიძლიათ ფუტკრებთან ითამაშოთ, ესე ვთქვათ, და კიდევ ძალიან ბევრი სახალისო რაღაცეები არის. ხო, ალექსანდრეს აზრით, თქვენ შეგიძლიათ აქ მოხვიდეთ და ფუტკრებთან ითამაშოთ და მეც ვაპირებ, რომ ფუტკართან ვითამაშა. ქეთის ხავ, რომ ცოტა ხნით დამიჭიროს მიკროფონი და ეს თქვათ აღჭურვილობა ჩავიცმა. საინტერესო. ქეთი, ეხა რა გველოდება შემდეგ სივრცეში, მაყურებელს რომ უთხრათ? ჩვენ გადავალთ პრაქტიკული ნაწილი სივრცეში, სადაც ბავშვებს საშუალება აქვთ თავისი თვალით დაათვალიერონ და თეორიულად, რასაც უხსნით, პრაქტიკულად ნახონ თვითონ თავისი თვალით და ასევე შეეხონ ფუტკრებს. ერთი სიტყვით, ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ბავშვები დავამეგობროთ ფუტკრებთან. გონი დაცული ვარ ხამ ყველანაირად, ქეთი. ეხლა მე გადავალ შემდეგ სივრცეში და უკვე სოსო დამხვდება იმ სივრცეში. გვასწავლის, როგორ უნდა მოვიქცეთ ფუტკრებთან მიმართებით, როგორც ხედავთ, მთლიანად უნდა ვიყოთ დაცულები, რომ ფუტკარმა, ესე ვთქვათ, არ გვიკბინოს. სოსო, მოვედით უკვე თქვენთან, სადაც ბავშვები არიან. აბა, რომ გითხრათ, აქ რას ასწავლით ბავშვებს? როგორც ხედავთ, ფიჭა ხომ აქ? ეს არის ფიჭა. მოკლედ, ბავშვებს უხსნით თუ როგორ ცხოვრობენ ფუტკრები, ან თეორიული ნაწილი ქონდა წეგან, ეხლა ვარ პრაქტიკულ ნაწილზე გადასულები და ბავშვებს უხსნით თუ როგორ მრავლდება, სადებს კვერცხს, სადაგროვებს თავის უნიკალურ პროდუქტებს ფუტკარი და აი ეხლა მაგ ეტაპზე ვარ გადასულები. ჩვენ გვინდა რომ ზოგადად ბავშვები გავაცნოთ ფუტკარს, დავაახლოვოთ, დავამეგობროთ ბუნებასთან და რა თქმა უნდა არა მარტო ფუტკარს, ზოგადად ბუნებასთან, გარემოსთან. ჩვენ ყავს კიდევ ბევრი ცხოველები, ფრინველები და გვინდა რომ ამ ყველაფერში ჩავრთოთ, ვისაც არა აქვს თქვა სიახლოვე გარემოსთან, სოფელთან ზოგადად და გვინდა რომ რაღაცნაირად პოპულარიზაცია მოვახდინოთ სოფლის და ზოგადად ფუტკრის, რა თქმა უნდა. რამდენად უსაფრთხოა ბავშვებისთვის აი ესეთი უშუალო კონტაქტი ფუტკრებთან? რა თქმა უნდა, ჩვენ ვეკითხებით მათ მშობლებს წინასწარ, ბავშვი არ იყოს, არ უნდა იყოს ალერგიული. შესაბამისად, თუ არ არის ალერგიული, აი ესეთი აღჭურვილობით. ძალიან ლამაზები არიან, ხო? აღჭურვილები არიან და შესაბამისად მაქსიმალურად დაცულები არიან. უსაფრთხო წესებს ვიცავთ ნამდვილად უსაფრთხოების და ფიქრობს რომ საშიში აქ არაფერია, პირიქით, ძალიან საინტერესო და ლამაზია, მე მგონი დამეთანხმებით.
ძალიან დიდი მადლობა. სასაც წარმატებებს გისურვებთ. Მე კი მაყურებელს ვეთხირამ, თუ თქვენც გიდნათ, რომ თქვენმა პატარებმა უკეთ გაიცნონ მეფუტკრეობის ეს ძალიან საინტერესო დარგი, აუცილებლად უნდა ესტუმროთ სოფელ, ესე ვთქვათ, ქსოვრის და სივრცე ჩვენთან, ამის საშუალებას გადლებთ, რომ უფრო კარგად გაიცნოთ სოფლის მეურნეობის ეს დარგი.